ნეპტუნი ლილიტის შეერთებაზე. ნეპტუნი არის ჩვენთან მსხვერპლი. ეს არის სენსიტიურობა და ემოციურობა და ადამიანი არის აი როგორ იცით, რომ სადღაც რაღაც პატარა სევდა მოყვება, არაცნობიერში სულ სევდა მოყვება. ნეპტუნი ეს არის ქვედა დინება, რომელიც ესე შეიძლება არ მეტყობოდეს, მაგრამ ძალიან სენსიტიური ვიყო, ძალიან მოწყვლადი ვიყო ფსიქოლოგიურად, თუ რაღაცა მეტკინა ძალიან განვიცადო, თუ რაღაც ხთება საოპერაციოა ადამიანი ან რაღაცა ნემსები უნდა გაიკეთოს, ძალიან მოწყვლადი ხდება. ისე განიცდის, შეიძლება გაუკვირდეს. რაღაც მე ესეთი ხო არა ვარ, ხო? ანუ ნეპტუნი სენსიტიურობას იძლევა ძლიერ, ცოტა ილუზიებსაც იძლევა, ზოგჯერ ტყუილებისკენ მიდრეკილებას, ან თითქოს სადღაც მე თან ვარ კონტაქტზე გარემოსთან, თან არა ვარ. არაცნობიერ დონეზე, ოღონდ მისტიკა აინტერესებს, ეზოთერიკა აინტერესებს, ტარო აინტერესებდეს სიტყვაზე, ხო? ანუ აი ეს იქითა სამყარო, რაღაც ოცნებების ან წარმოსახვის სამყარო ძალიან აინტერესებდეს, ხო? მაგრამ ჩვეულებრივ პრაქტიკაში ეს არის გადამეტებულად სენსიტიურობა მომენტებში, როცა სიტუაცია დგება. აი, როცა მაგალითად ან ცხოველი ვერ არის კარგად, ან რაღაც ადამიანი განიცდის რაღაცას და ესენიც რომ უკვე ძალიან გულად შეყვებულები ხდებიან და ძალიან განიცდიან მერე ამ ყველაფერს, ხო? აი ნეპტუნური სენსიტიურობა შემოდის აქ და ეხლა მე ძალიან რბილად ვლაპარაკობ, იმიტომ რომ ეს თუ გავიდა და გავიდა ნეპტუნი ლილიტი ერთად, ეს უკვე ზოგჯერ ძალიან ისეც იცის აბურდოს, დაბურდოს თავის ცხოვრება, მაგალითად, ხო? აი სადღაც აი რაღაცნაირად ცხოვრობს რა ადამიანი რა, ეს ძალიან მძიმე გამოვლენას გეუბნებით რა, აი სადღაც ჩაკეტილობა, შინაგან ჩაკეტილობაში ცხოვრობს, ხო და ჩვეულებრივ მომენტებში ეს არის მაინც ცოტა აბურდული ცხოვრებისეული სიტუაცია, რომ უჭირს თითქოს ადამიანს დაალაგოს თავის ცხოვრება. აი ესეთი რაღაც შემოაქვს უკვე ნეპტუნს, ხო?.